Meves almak için tasak kartı olsa minda bu kadar oturur ama akla uyku tabi tepat minda da şey az bekis municipali peçi da Հավատոն քեթևանտան ներքո քեթևան Ալիբեգաշվիլի դանակլուս ռեսուրս ցենտրի ակտիվ ռեջանտունի Էտանից պիրվել էտապսը դա սաուկեթեսո 47 մուսոլեշի Տիա Փողոշեի չէ ძალიან დიდი მონდომება იყო ეს მომენტი ძალიან დიდი მონდომება იყო და ძალიან დიდი აქტივობა იყო სკოლების ადმინისტრაციის მხრიდან ყველას ესე იგი ბავშვებს მოსწონთ ახლა მე მინდა გაჩვენოთ ეს საქართველოს ვალჩება რაობენ კარგი ახალგაზრდები არიან ჩართული რა შეუძლებელია ბავშვები ქეთანისტები ნიჭიერი ახალგაზრდობა ახლა ვიმყოფები სტეფან წმინდის პირველ საჯარო სკოლაში და საქართველო სტეფან წმინდა მოგესალმება ჩვენთან იმყოფება პროექტის ხარდამტერი გამგებლის მოადგენე ბატონი დია სეთურიძე მოგესალმებით ბატონ დია სტეფან წმინდის აქტიური მხარდაჭერა მოგამიგზნობა ამ პროექტის მიმართ რატომ იმიტომ რომ ეს პირველად გზე დგას ეს პროექტი ეს არის უკვდავი პროექტი დიდი ბრძოლის და დიდი ვარანის გადატანილი პროექტი არის მოსული აქამდე და ამიტომაც ამბობრო უკვდავი პროექტია ეს კიდევ გავითარდება ბავშვები ძალიან აღაყობენ ამ პროექტით ძალიან ჩართულები არიან ეს არის ჩამოყალიბებული განლების ხალხი და პირველი შეძახილი ისე რომ თელმა საქართველო ყველა მეგობარმა გაიგონა ის პროექტზე მოიგო ერთია ძლიერ საქართველოს გაუმართ ჯა ერთამთიანი მის მომავალს ძლიერებას გაუმართ ჯა ერთამთიანი და აი ამ ძლიერებას ამ ახალგაზრდობას გაუმართ ჯა